მომბეში გასულ სიუჟეტზე თავდაცვის სამინისტროში მიღებულ სკანდალურ საკადრო გადაწყვეტილებებს დღეს პირველად ეხმაურება თავდაცვის მინისტრი ლევან იზორია სერგო ნინუას და გიორგი ცაბაძის დაწინაურების მიზეზებს განმარტავს და ამტკიცებს, რომ მას გამონაკლისის წესით მსგავსი გადაწყვეტილების მიღების უფლება ჰქონდა. უწყების პირველი პირი ახლა საქმის გარშემო მიმდინარე მოკლევას ელოდება და ამბობს, რომ თუ ნინუას და ცაბაძის პოლიტიკური აქტივობები არ დადასტურდება, ის ადეკვატურ გადაწყვეტილებას მიიღებს. შეგახსენებთ, რომ საჰაერო თავდაცვაში ცოტა ხნის წინ დაწინაურებულ ორ მაღალჩინოსანს თადარიგის ოფიცერი პოლიტიკურ ზეწოლაში და ჯარისკაცების შეურაცხყოფაში ადანაშაულებს. სამხედროს მონაკოლიდან ცნობილი ხდება, რომ წლების წინ ნინუა და ცაბაძე ჯარისკაცებს ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერას აიწულებდნენ. მოამბე მოიპოვა ის დოკუმენტიც, რომლითაც ირკვევა, რომ მაღალჩინოსნები პროფესიულ კრიტერიუმებს ვერ აკმაყოფილებენ, თუმცა გენშტაბის უფროსის მოადგილე მინისტრს მათ დაწინაურებას გამონაკლისის სახით სთხოვს. ის საფუძველი, რითაც განპირობებული იყო ამ პიროვნებების დანიშნვა, იყო მათი კონკრეტული ხედვა, რომელიც აბსოლუტურ თავსებადობაშია იმ სტრატეგიული მიმოხილვის დოკუმენტით გათვალისწინებულ ხედვასთან, რომელიც კონკრეტულად ავიაციას უკავშირდება. რაც შეეხება მეორე კრიტიკის საგანს, ეს დაკავშირებული იყო იმ ვიდეოებთან, რომელიც გავრცელდა, სადაც ჩანს ერთ-ერთი მათგანი. მან პირადად გთხოვა, რომ გამომდინარე სწორედ ამ რეფორმების განხორციელების ინტერესიდან და გამომდინარე მოკვლევის მიუკერძობლობის ინტერესიდან დროებით გადადგეს თანამდებობიდან, მაგრამ ხაზგასმით ვამბობ, დროებით, სანამ მოკვლევა საბოლოო პასუხს არ იტყვის. და იმ შემთხვევაში მე ვამბობ საჯაროდ, თუ არ გამოვლინდა მოკვლევის საფუძველზე მისი პოლიტიკური ნიშნით არა მიზნობრივად აქტიურობა იმ პერიოდში, რა საქმეა, მე მივიღებ ადეკვატურ გადაწყვეტილებას, მაგრამ მინდა საზოგადოებას მიუკერძოებული ინფორმაცია მივაწოდო და საზოგადოებას მათ მე ვაფასებ მათ ღირსეულ გადაწყვეტილებას, როდესაც სწორედ ამ მოკვლევის მიუკერძობლობის ინტერესებიდან გადაწყვიტეს დროებით დატოვონ თანამდებობები.